გამარჯობა, მოგესალმებით. Მე მაგ აპლიკაციაზე გახლავართ, ქართული TV ჟურნალისტი. Დღეს ჩვენი გადაცემის ფორმატში ყავს ძალიან საინტერესო პიროვნება. Emigranti საბერძნეთიდან, ქალბატონი ფუნთულა ფარცხალაძე. Ქალბატონი ფუნთულა დაბრუნდა საქართველოში და დღეს გვინდა ესეთი ჩვენს გადაცემას მივცეთ ესეთი სახე, რომელიც ცოტა უჩვეულოა ჩვენთვის ჩემი მონაწილეობით, რა თქმა უნდა. Მე მინდა შეგახსენოთ, რომ უკვე ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მეცნიერთა კონგრესი გახლდათ. Მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენლები გახლდათ იტალიაში, საბერძნეთში და თურქეთში. Ისინი შეხვდნენ ემიგრანტებს და განიხილეს ძალიან ბევრი საინტერესო თემები, თუ როგორ შეიძლება, რომ ემიგრანტები დავაბრუნოთ საქართველოში. Თქვენ როგორც მოგეხსენებათ, მეცნიერთა კონგრესს აქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, რომლის შესახებაც ჩვენ ხა ქალბატონ ფურთულასთან ერთად ვისაუბრებთ კონკრეტულად იმ პროგრამაზე, რომელიც განსაზღვრავს მეცნიერთა კონგრესის პროგრამა განსაზღვრავს, თუ როგორ შეიძლება დავაბრუნოთ ემიგრანტები საქართველოში და შემდეგ უკვე მათი, ასე ვთქვათ, შემდეგი მდგომარეობა რაც იქნება, აი ამ ემიგრანტების და როგორ ჩაერთვებიან ისინი აი ამ პროგრამაში. Უფრო კონკრეტულად და დეტალურად მინდა მიმართო ქალბატონ ფუნთულას ამ თემასთან დაკავშირებით და მინდა გავაჟღერო ესეთი ლოზუნგიც, რომელიც ძალიან კარგად შეეფერება ჩვენს ემიგრანტებს. Ეს არის: ერთ დღესაც არ ვიცხოვრია საქართველოს გარეშე. Რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ემიგრანტები, რომლებიც უკვე მრავალი წელია მოღვაწეობენ საქართველოს საზღვრებს გარეთ, მათ ძალიან დიდი სურვილი აქვს დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში და ყოველთვის, ყოველ დღე ძალიან ბევრ ემიგრანტს, ესე ვთქვათ, ვხვდებით სოციალური ქსელების საშუალებით და ისინი ყოველთვის აღნიშნავენ იმას, რომ ფიქრობენ თავიანთ ქვეყანაზე, ძალიან ენატრებათ საქართველო, რა თქმა უნდა, ენატრებათ თავიანთი ოჯახები და ნამდვილად ერთი სული აქვთ დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში უბრალოდ. აი ამ დაბრუნებასაც ალბათ წინ უნდა უძღოდეს რაიმე ისეთი რეალური პროგრამა, რომელშიც ისინი მიიღებენ მონაწილეობას, რადგან თქვენ მოგეხსენებათ, ძალიან რთულია იყოს შენი ქვეყნიდან შორს და შრომობდე შენი ოჯახის გულისთვის და გინდოდეს დაბრუნება და ნუ რაღაც პირობების გამო ვერ ვბრუნდებოდეთ ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ძნელია ეს. Და მინდა კიდევ გავაჟღერო ესეთი ლოზუნგი და მოგვიშველიოა ეს არაჩვეულებრივი სიტყვები, რომლებიც დღევანდე ჩვენს გადაცემას ძალიან კარგად შეეფერება: მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა. Მე მისმის და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენი ემიგრანტები მაინც ჩვენთან არიან მთელი გულით და დიდი მადლობა მათ აი ესეთი გმირობისთვის, რასაც ისინი აკეთებენ და ჩვენ ჩვენი შესაძლებლობებით რაც შეგვიძლია მათ ყოველთვის გვერდით დაუდგებით. ჩვენი აი ერთ-ერთი მაგალითი, ისე ვთქვათ, მე იმიტომ დამჭირდა ეხლა ეს შესავალი, ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი, რომელიც დღეს ჩვენთან ქართულ TV-ში გახლავთ გადაცემაში, ქალბატონი, რომელიც ძალიან დიდი ხნის მანძილზე გახლდათ საბერძნეთში, კერძოდ ათენში, ხო, ქალბატონ ფუნთულა, მაგრამ გადადგა ნაბიჯი, ჩამოვიდა საქართველოში და აქტიურად და ამაყად უდგას მეცნიერთა კონგრესს გვერდით და ეხლა თავად ქალბატონი ფუნთულა გაგვესაუბრება ამის შესახებ, მაგრამ მაინც რომ გავაცნოთ თქვენი თავის საზოგადოებას, მინდა დაგისოთ ერთი ესეთი შეკითხვა: რამ გაიძულათ წასულიყავით ემიგრაციაში ქალბატონი ფუნთულა და რამდენი ხანი დაყავით საბერძნეთში? საბერძნეთში 30 წლის ემიგრანტი ვარ. მაიძულა პირობებმა, სამუშაო არ იყო, სკოლაში მუშაობდი და ხელფასი არ იყო სრულყოფილი, ოჯახს არ ყოფნიდა და გავხდი იძულებული, რომ წასულიყავი. მქონდა კიდე ბანკის სესხი და ამ სესხის გადახდის გამო გავხდი იძულებული დამეტოვებინა საქართველო და წასულიყავი ემიგრანტად. ემიგრაციაში ყოფნა არ არის ისე ადვილი, როგორც წარმოუდგენიათ აქედან, რომ ჩანს საზღვარგარეთი. არ არის ისეთი, იქაც სირთულებია ძალიან ბევრი, მაგრამ ყველა ემიგრანტი ცდილობს, ყველა ემიგრანტი ფიქრობს, გადაარჩინოს ოჯახი, დაეხმაროს ოჯახს, მაგრამ
სესხიაკ თვითეულ მათგანს. Ზოგი ემიგრანტ ორი, ზოგს კიდევ სამი და არ ვიცი, ძალიან დათვითულები არიან, რომ გადმოიგზავნება ფული, გამოდის ემიგრანტი ინტელ ექსპრესიდან, ბანკი არის ესეთი, რომელიც იგზავნება და ბილეთის ფულს მერე ეძებდნენ და თხოვდნენ ერთმანეთს. ბევრი ყოფილა ასეთი შემთხვევა ჩემს ცხოვრებაში და ამიტომ მინდა გითხრათ და მოგახსენოთ. ეხლა რაც შეეხება ჩემი აქ ჩამოსვლას, ჩემი აქ ყოფნას, მე მეცნიერთა კონგრესის პროგრამას გაცნობილებული ვარ, გავეცანი ათენში, ჯერ კიდევ იქ ჩემი ემიგრაციაში ყოფნის დროს, 21 პუნქტიანი პროგრამა, რომელიც მეცნიერთა კონგრესმა დაწერა საქართველოსთვის, დაწერა ემიგრანტისთვის და რომ გავეცარით, რომ წავიკითხეთ, რომ ჩავწვდით მას ღრმეში, ძალიან კარგი პროგრამა არის მორგებული საქართველოსთვის, მორგებული ჩვენთვის, რომელიც დაგვაბრუნებს ემიგრაციას საქართველოში და ამოგვიდგება ემიგრანტები ყველა გვერდით. მე უკვე დაბრუნებული ემიგრანტი ვარ. ყველა ემიგრანტს მოუწოდებ, შემოგვიერთდეს, ძალიან ბევრი მყავს შემოერთებული ჩვენ საერთოდ, მაგრამ კიდე მინდა გავერთიანდეთ უფრო მეტი, რომელიც ერთმანეთ მივაწვდეთ ხმად სხვადასხვა სახელმწიფოებში. ყველგან არიან ჩვენი ემიგრანტები და მიგვიწვდება ხელი, მიგვიწვდება ხმა. შემოგვიერთით ემიგრანტებო, მიმდინარეობს ბრძოლა, ომითა თოფით კი არა, კაცო, მიმდინარეობს ბრძოლა, რომ საქართველო გადარჩეს, ჩვენ გადავრჩეთ და ჩვენმა მომავალმა თაობამ აღორძინდეს საქართველოს მიწა-წყალზე. მე ჩამოვედი ერთი წლის წინ, ზუსტად მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენლები იმყოფებოდა ჯერ იტალიაში. იტალიიდან გამოაგრძელეს გზა და ჩამოვიდნენ ქალაქ ათენში, საბერძნეთში. იქ ყველა ემიგრანტმა რა თქმა უნდა შეხვედრა მოვაწყვეთ, გავეცარით უფრო ახლოს, ჩავწვდით ამ 21 პუნქტიან პროგრამას. პროგრამა, რომელიც შედგენილია ისე გულმისაწვდომი, ხელმისაწვდომი იდეებით, სითბოთი სიყვარულით, მოიტანა მეცნიერთა კონგრესმა ჩვენამდე და ჩვენ ემიგრანტები მოგიწოდებთ ყველას. ეს არის ეროვნული, ეს არის ისეთი, რომელიც მოგვიწოდებს ყველას, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით და განვახორციელოთ ეს პროგრამა მეცნიერთა კონგრესთან ერთად. შემდეგ მეცნიერთა კონგრესმა გამოაგრძელა გზა თურქეთში, იქ ემიგრანტებს შეხვდა, შემდეგ გამოაგრძელა გზა სხვადასხვა ქალაქებში, რა თქმა უნდა თურქეთის სტამბოლიდან რომ დაიწყო, თითქმის 4-5 ქალაქის უშეხვდა ემიგრანტებს. ამიტომ მადლობა მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენლებს, რომ ჩვენ ყველა ემიგრანტები დაგვაახლოვა ერთმანეთთან. მართალია სხვადასხვა ქალაქებიდან, მაგრამ ყველანი დავახლოვდით. იქ შეიმუშავეს პროგრამა, რომ უნდა ჩატარებულიყო ყრილობა. ზუსტად 21 სექტემბერს დაიგეგმა ღვთისმშობლობა დღეს, თბილისში უნდა ჩატარებულიყო ყრილობა ემიგრანტების თავოსნობით, რა თქმა უნდა. ხელმძღვანელები, რა თქმა უნდა, არიან ჩვენი მეცნიერ კონგრესმენები, მაგრამ მის გვერდით დავდეგით ყველა ემიგრანტი. 500-700 ემიგრანტი იყო ჩამოსული, 700 ემიგრანტი, რომელიც მე თვითონ აღნიშნე ყველა. მე თვითონ ეს ამონაწერები მივაწოდე ყველა. სანამ ჩატარდებოდა ეს კონგრესი და ეს თავყრილობა, მანამდე მივმართეთ მთავრობის ყველა სტრუქტურას. დავიწყეთ პირველი სვლა ემიგრანტების დასწრებით ბატონი ღარიბაშვილთან. მივედით, რა თქმა უნდა, თხოვნით, თანამშრომლობა ვთხოვეთ ჩვენ, მეტი არაფერი არ გვითხოვნია,
რომ მოგზანებულიყო ან წარმომადგენელი გამოშვა ან ვიღაცა. ასევე პარლამენტსაც მიმართეთ, ასევე პრეზიდენტსაც მიმართეთ ყველა უწება, ვინც კი არსებობდა თბილისის ფარგლებში, ყველას მიმართეთ. ჩვენი ყრილობა ჩატარდა 2023 წლის 21 სექტემბერს ბერძენიშვილის ნერა ბერძენიშვილის კულტურის საერთაშორისო მუზათა სახლში. ყრილობამ ძალიან სერიოზული ხასიათი მიიღო, ძალიან კმაყოფილი დავთვით ყველა ემიგრანტები, ყველა მეცნიერ გამოვიდა თავისი სიტყვებით, ყველამ ჩაგვიკრა გულში ემიგრანტები, ყველამ სითბო გამოხატა. ყველა პროგრამა, რა თქმა უნდა, არ გასუთებულა იმ დღეს, მაგრამ ხუთი ძირითადი პროგრამა, რომელიც არსებობდა მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული, ეროვნული სითბოთი გაჟღენთილი მოგვაწოდა საქართველოს თანამემამულეებს და თქვენ გთხოვთ ემიგრანტებო, გთხოვთ ჩემო თანამემამულეებო, თხოვთ მთლიან საქართველოს, ამოგვიდეკით გვერდით, გავერთიანდეთ, გვაკლია ერთობა, გვაკლია სითბო და სიყვარული, მაგრამ წაიკითხეთ ეს პროგრამა, როგორი ეროვნულით არის შექმნილი, როგორი სითბოთი და სიყვარული და როგორ გავაერთიანებს ყველა და როგორ ააღორძინებს საქართველოს. ამ ჩვენს მიწა-წყალზე ჩვენი მომავალი თაობა აღორძინდება და ჩვენი მომავალი ბავშვები, რომელიც წინაპრებმა დაგვიტოვა მამა პაპის სეულის სისხლით გაპოხიერებული მიწაზე, ქართველმა უნდა იცხოვროს, ქართველი უნდა გამრავდეს, უნდა გამრავდეს ქართველი ჯიში და გენი. რა თქმა უნდა. Da, არ შემიძლია არ დავამატო ქალბატონო თუმთულა, რომ თქვენი ესეთი გულანთებული, ასე ვთქვათ, მიდგომა აი ამ თემის მიმართ ძალიან დიდი ნაბიჯია ის, რომ თქვენ ამდენი წელი, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, თქვენ 30 წელი დაყავით საბერძნეთში, ხო? Და ოჯახიც შესაბამისად ყავთ იქ და ძალიან ბედნიერი ქალბატონი ბრძანდებით, შვილიშვილები და რა მინდა ვთქვა, ანუ თქვენთვისაც ალბათ რთული იყო მაინც ამ გადაწყვეტილების მიღება, ამ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ აი ეს რეალური პროგრამა, ეს რეალური მიზანი, რაც ნამდვილად ახასიათებს მეცნიერთა კონგრესს, რომელიცაც თქვენ გაეცანით და ძალიან კარგად გაეცანით, ალბათ სწორედ ეგ იყო თქვენი გადაწყვეტილების მიზეზი, რომ დაბრუნებულიყავით საქართველოში. Და მე რა მაინტერესებს, აი თქვენ ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა ემიგრანტებთან, კავშირი, ხო? აი ეს ადამიანები, აი მათი მოსაზრება და მათი სურვილი აი ამ პროგრამასთან დაკავშირებით, მათი მოსაზრება და გაიცნენ თუ არა ისინიც და რას ამბობენ, აი როგორი შტაბეშტილებით არის. ეხლა ვეგეთვი, ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ ვინც ვიცი, ჯულია, მარიამი, იქ შანდელი, ცირა, კიდე დარეჯანი, ყველა თითქმის ახლა მაპატიეთ, ყველას ვერ ჩამოვთვლით, არ დაწყდეს ხო გული, ყველა გაცნობილი არის, ყველა ემხრობა მეცნიერთა კონგრესის ამ ეროვნული, არის ყველაფერი მოცემული ამ მეცნიერ კონგრესის გადაწყვეტილებაში და ამიტომ ჩვენ რა უფლება გვაქვს ემიგრანტებს, რომ არ დაუდგეთ გვერდით ასეთი კარგ პროგრამას, პროგრამები, რომელიც თითქმის მე ვფიქრობ ნახევარმა საქართველომ უკვე იცის, რა არის ამ პროგრამაში ჩადებული და როგორი სულის კვეთებით არის გამშვალული. იდეებით, ისეთი ეროვნული იდეებით არის დაწერილი, ისეთი ეროვნული იდეებით არის გამშვალული, რომ არ წაიკითხო, არ შეიძლება რომ არაგიტოკდეს გული და შენ გაჩერდე, დაჯიდე გულხელ დაკრებილი და არ დადგე მეცნიერთა კონგრესის გვერდით. მე მჯერა რომ ეს გაიმარჯვებს, გავიმარჯვებს, ჩვენ მივალთ ბოლომდე. რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოსულვართ ძვირფასო მეგობრებო, არც თოფით, არც მოსულვართ იარაღით, არც ლოზუნგებით. ჩვენ ემიგრანტები ჩამოვედ
მოდი თეთრი მანდილით. Შვიდობა მოვიტანეთ. Სითბო მოვიტანეთ და ამ ყრილობამაც ეროვნული სითბო სიყვარული შემოგვაგება. Am კონგრესმა ბევრი რამ დაგვანახა ემიგრანტებს. Ყველა ემიგრანტები აქტოვანებული დაბრუნდნენ მის ადგილებზე. Რა ეკნათ? Იმიტომ რომ ყველას ვალი არ. Ყველას ვალი არ შეწუხებული არიან მაინის მარწუხებით. Მოისმინეთ, რომელი სახელმწიფოში არის 13% და 60 მიათები. Ემიასები იფიქრეთ ერთი. Არ გიფიქრიათ, იმიტომ რომ არ გიფიქრიათ, ბატონო, იმიტომ რომ თქვენი არავინ არ არის ემიგრაციაში. Დამთავრდა. ძალიან რთულია მეტახმებით. რთულია ძალიან. ემიგრანტობა არის ძალიან რთული. ემიგრანტობა არის გისოსების გარეშე პატიმარი, უვადო პატიმარი, რომელმაც არ იცის როდის დაბრუნება. Ora tu laparat. Dia, namdulat, getakhmebit. Raga ძალიან ბევრი ემიგრანტისგან გამიგია, ზუსტად ესე. Ეხლა მეგობრებო, მინდა რომ 21 სექტემბერს ღვთისმშობლობას როდესაც ჩატარდა ეგ ყრილობა, ამ ყრილობიდან გამომდინარე 21 სექტემბერს ღვთისმშობლობა დღეს და რომ ჩატარდა, მაღალ დონეზე ჩატარდა ეს ყრილობა. Ხომ არ გონია, თუმცა იქნებოდა თქვენი წარმომადგენელი ვიღაცები იქ არ. ჩვევია მიყურადება ქართველ და მაგას როგორ გამომრიცხავ ახლა რომ ვინმე არ იყო და არ მოიტანა ამბავი. თან მართალია მთავრობამ იგნორირება კი გამიგეთა, მაგრამ ჩვენ მაინც გავაგრძელებთ ჩვენი ბრძოლა, მაინც ვაგრძელებთ ჩვენ ბრძოლას. Da, ეხლა საყოველთაოდ ვაცხადებთ და გეუბნებით, რომ ყრილობაზე შემუშავდა მოსაზრება ლიგის შექმნის თაობაზე. Ვიმეორებ, ყრილობაზე შემუშავდა მოსაზრება ლიგის შექმნის თაობაზე. Ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა სოფიო კონგრესის იტალიის საბერძნეთის სტამბულის და სხვადასხვა სესიებზე როცა გაიარა ეს ჩვენმა კონგრესის წარმომადგენლებმა შემუშავდა გეგმა რომ შეიქმნას ლიგა ამ მოსაზრებას ემიგრანტებს არა მარტო სესიებზე დაუჭირეს ხმარი ემიგრანტებმა, არამედ ის ფართო გახივით საგნად აქციეს ინტერნეტსივსეზე. ყველანი ვთანხმდებით იმაში, რომ ეს ჰაერივით საჭირო საქმეა. როგორც ემიგრანტებისათვის და მათი ოჯახებისთვის, არამედ სრულიად საქართველოსთვის. თუნდაც ის ფაქტი, რომ ჯერ კიდევ 2008 წლებში მეცნიერთა მიერ შედგენილ და დიდ მამულიშვილთა მიერ ხადაჭერილ მეცნიერთა პროგრამაში ხაზგასმითა მინიშნებული, რომ ემიგრანტებს ისეთი უფლებები უნდა ჰქონდეს უცხოეთის ქვეყნებში, როგორც ამ ქვეყნების მოქალაქეებს აქვთ საქართველოში. მრავლისმხრელია სამწუხარო ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ როგორც მეცნიერები, ასევე დიდი მამულიშვილები ამ პროგრამას ყოველწლიურად წარუდგენენ ხელისუფას დღეის მდგომარეობით, შედეგი პრაქტიკულად ნულის ტოლია. მეტიც, წარმოუდგენლად არის შეზღუდული ემიგრანტების არა მარტო სოციალური უფლებები, არამედ პოლიტიკურიც. ხელისუფლებებმა არ მიიღებს მეცნიერთა წინადადება, რომ საზღვარგარეთის იმ ქვეყნებში, რომლებიც ემიგრანტთა რაოდენობა იძლეოდა ამის საშუალებას, რომ აერჩიათ დეპუტატები საქართველოს პარლამენტში. ხელისუფლებებმა იგნორირება გაუკეთეს. არადა ეს იქნებოდა ჩვენი ერთობის დიდი საყრდენი. საქართველოსთვის ეს იქნებოდა დიდი საყრდენი.
კონკრეტული ქვეყნების ემიგრანტებს საქართველოს პარლამენტში ეყოლებოდა თავიანთი წარმომადგენელი, ანუ მათი უფლებებისა და ინტერესების დამცველი. ასევე ხელისუფლებას ამ დეპუტატების საშუალებით უცხოეთის კონკრეტულ ქვეყნებში ეყოლებოდა თავისი წარმომადგენელი, რომლის უპირველესი ფუნქცია სწორედ ემიგრანტთა უფლებების დაცვა იქნებოდა ქვეყნებში. ეს მსოფლიო გამოცდილება 20-30% აჭარბებს ევროპის დემოკრატიულ ქვეყნებში არჩეული იმ დეპუტატთა რაოდენობა, რომლებიც არ ცხოვრობენ სამშობლოში. ჩვენ მეცნიერთა კონგრესის მიერ მსოფლიო გამოცდილების გათვალისწინებით შემოთავაზებული ეს უნიკალური მექანიზმი დღემდე ვერ გავითავისეთ და ვერ გავაცნობიერეთ. მეტიც, ჩვენი ემიგრანტების უმრავლესობას არჩევნებში მონაწილეობის პოლიტიკური უფლებაც კი წავართვით. კარგია, რომ ემიგრანტთა 21 სექტემბრის პირველმა ყრილობამ გარკვეული ფორმით შეაჯამა ამ საკითხთან დაკავშირებით დაწყებული დისკუსია და მიიღო უნიკალური წინადადება საქართველოში ემიგრანტთა უფლებების დაცვის საერთაშორისო ლიგის შექმნის თაობაზე. წარმატებული აღმოჩნდა ამ თვალსაზრისით გამართული კონსულტაციები როგორც გაეროს, ასევე ევროპული სტრუქტურების წარმომადგენლებთან. აქაც შეფასება ერთნაირია, რომ ეს ახალი წამოწყება, რომლის მსგავსი პრეცედენტი დღემდე არც ერთ ქვეყანაში არ არის და მისი წარმატებით განხორციელება საქართველოს მიერ შეიძლება დიდი მხარდაჭერით მიიღოს საერთაშორისო სტრუქტურებმა. რეკომენდაციები მისცენ სხვა ქვეყნებს, რომ წავიდნენ ანალოგიური გზით. რეალურად ჩვენ შეიძლება გახდეთ საერთაშორისო მასშტაბის წამოწყების ინიციატორები. ეს უპირველესად არის საჭირო. საქმე ყოველი ემიგრანტის და მისი ოჯახისთვის, ემიგრანტთა ერთობისთვის, ემიგრანტთა შესაძლებლობების კონცენტრაციისთვის საქვეყნო საქმეებზე და როგორც უკვე ვთქვით, ეს ქვეყნის ღირსების საქმეა. როგორც წარმოუდგენია კონგრესს, ემიგრანტთა დაცვის ლიგის დემოკრატიული წესით არჩევა, რომ ის ამავდროულად იყოს მოქნილი, რაოდენობამ შეუსრულებელი არ გახადოს მისი ეფექტურობა, რაც განსაკუთრებით ხაზგასმულია, იყოს სრულიად პოლიტიკური და ყოველი კონკრეტული პიროვნება მის საქმიანობაში მისთვის სიკეთის მომტანს ხედავდეს. აქვე ვამბობ, აპოლიტიკურობა არ ნიშნავს იმას, რომ მისი წევრობის უფლება შეზღუდება რომელიმე პარტიის წევრს. ჩვენთვის აქაც უპირველესია ბიბლიური თემა, მთავარში ერთობა, სადავოში თავისუფლება, ყველაფერში სიხვარული. მთავარია სამშობლო, ყველა თავისუფალია პარტიულ არჩევანში, მაგრამ ურთიერთობა იქნება პატივისცემითი, ყოველგვარი პარტიულობისგან თავისუფალი. ემიგრანტთა ლიგის წევრთა შერჩევის კონკრეტული წინადადებები. პირველი მუხლი, სასურველია გარკვეული წესით დაცვით ემიგრანტთა ლიგაში თავისი წარმომადგენელი ჰყავდეს საზღვარგარეთის ქვეყნებში მოქმედ დიასპორებს, რომელიც ამის სურვილი ექნებათ. ემიგრანტთა ლიგის წევრი ავტომატურად ხდება საზღვარგარეთის ქვეყანაში დაფუძნებული დიასპორის თავმჯდომარე, ან დიასპორის მიერ რეკომენდირებული ერთი პიროვნება. აქ აუცილებლად მოთხოვნად მიგვაჩნია, რომ საუბარია მხოლოდ იმ დიასპორულ ორგანიზაციებზე, სადაც წევრთა რაოდენობა მინიმუმ 500
არ გამოვრიცხავ დრომეს ციფრი 1000-მდე გაიზარდოს. Მეორე პუნქტი, ემიგრანტთა ლიგის წევრი შეიძლება იყოს ნებისმიერი პიროვნება, რომელსაც მინიმუმ 500 ემიგრანტი დაუჭერს მხარს და ეს იურიდიული ნორმების სრული დაცვით ხელის მოწერით იქნება დადასტურებული. მესამე პუნქტი, სასურველია ემიგრანტთა ლიგის წევრობა შეძლოს საზღვარგარეთის ქვეყნებში მოღვაწე ცნობილი მეცნიერების, კულტურის, მედიცინის, სპორტის წარმომადგენლებს. დემოკრატიული პრინციპებიდან გამომდინარე, ასეთი წესით შერჩეულ წევრთა რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს პირველი და მეორე პუნქტის მიხედვით არჩეულთა რაოდენობას. მეოთხე პუნქტი, ლიგის მოქნილობისა და ეფექტურობის გათვალისწინებით სასურველია, რომ მისი რაოდენობა 100 ყოველ შემთხვევაში 150 არ უნდა აღემატებოდეს. შენიშნის სახით მოგაწოდებთ, რომ ლიგის ფუნქცია მის სათავოშია განსაზღვრული, როგორც წინა მხარეს წავიკითხე და მოგაწოდეთ. მსოფლიოსა და ქვეყანაში მიმდინარე პროცესები კიდე უფრო მეტად აუცილებელს ხდის ასეთი ლიგის შექმნას. დრო აშკარად ითხოვს ქვეყანაში მათი ოჯახების და უცხოეთში მათი უფლებების დაცვას. ჩვენ აქ მხოლოდ დაკომპლექტების წესზე ვისაუბრებ. ლიგის დებულება უნდა შეიქმნას უცხოეთში მცხოვრები პროფესიონალების მიერ და მისი მიღება უნდა მოხდეს ლიგის წევრთა გადაწყვეტილებით. არის ჩვეულებრივია, ძალიან კარგად ჩამოყალიბებული წერილი წაიკითხეთ თქვენ ახლა მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული მეცნიერთა კონგრესთან შეასრულა დანაპირება. ძალიან კარგად გააკეთა ქვეყანაში არსებული მდგომარეობის ანალიზი, შექმნა პროგრამა გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. პროგრამა გადაცემულია ყველა ჩვენს საუწყებო მართველობაში, ყველასთან მისულია ეს პროგრამა. გთხოვთ, წაიკითხეთ მაინც, დაგაინტერესოთ. უბრალოდ რას აკეთებს მეცნიერთა კონგრესი? დიახ, წარუდგინეს ხელისუფლებას მეცნიერთა კონგრესმა, შეგახსენებთ, რომ წარუდგინა ხელისუფლებას 21-პუნქტიანი გეგმა, რომელზეც ჯერჯერობით გამოხმაურება და პასუხი არ არის, თუმცა მე ვფიქრობ, ქალბატონ ფუნთულა, რომ ძალიან კარგად იქნებიან გაცნობილები ამ პროგრამას. უბრალოდ იქ ისეთი ეროვნული თემატიკის პუნქტებია შეტანილი, რომელიც ეხება მიწას, რომელიც არ უნდა იყიდებოდეს, მით უმეტეს სხვა ქვეყნის მაცხოვრებლებზე არ უნდა იყიდებოდეს, გადაყიდულია, ესე ვთქვათ, საქართველოს თითქმის 40% მიწა საქართველოს ტერიტორიის. ამიტომ ეს ძალიან, ესე ვთქვათ, კატასტროფულ შედეგამდე მიგვიყვანს ქვეყანას. ისეთი კარგი პროგრამა არის ეს. ყველაზე მეტად მომწონს ლუსტრაციის კანონი. დიახ, ძალიან კარგია, ნამდვილად. ყველაზე კარგად მომწონს, რომ ვაიმე, ყველამ უნდა ვაგოთ დანაშაულზე პასუხი. მე რო ვიყო, მე როგორც რიგითი მოქალაქე, დავაშავე, ვაგო პასუხი. რა თქმა უნდა, კი. კი. ამის შედეგად, ქალბატონო ფუნთულა, ჩვენ მივიღებთ, ესე ვთქვათ, სამართლიანობას ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ძალიან რთულია სამართალი ეძებო ქვეყანაში, ძალიან რთულია რაღაც მიაწვდინო ხმა ადამიანებს, რომლებმაც, ესე ვთქვათ, არიციან, კონკრეტულად არიციან, რასთან გვაქვს ხომ საქმე. ამიტომ ჩვენ უბრალოდ მეცნიერთა კონგრესი უბრალოდ მოუწოდებს საზოგადოებას და რა თქმა უნდა ხელისუფლებას, რომ უკეთ გაეცნონ. იქნება და რა მოსწონთ, იქნება და რა შეგვიძლია ადამიანებს, რა შეგვიძლია, ხო? იქნება არ მოგეწონოთ. გამოვაკნებთ ბატონო, თქვენ მოგვაწოდეთ უკეთესი და ჩაამატებს ეს მეცნიერთა კონგრესი. იქნება რაღაცა უფრო უკეთესი მოგვაწოდოთ, ისეთი რომელიც ჩვენ მოგვესადაგება. ეროვნული, იფიქრეთ ეროვნულზე.
Eronuli. Es programa ședgenili aris eronuli sitpoti, eronuli sihvaruli. Amitom aris quela emigrantba, rom gulshi chavihutet es programa. Da amitom aris rom udgevat mecnierta kongres mkharshi. Chemo emigrantebo, madlobas gixtit. Tkven rogor shromobt mand, shemogviertit kide. Bevri laivebi gaviketet Makedan, dainakhos sakartvelo, dainakhos sakartvelon da qvela ak darchenilma kartvelma chvenma tanamemabulem tu rogor avitatset chven es programa khelshi. Ra tkmaob da imitom rom zalyan iseti tbili punktesh sitqebit aris shedgenili es punktebi romelits rodisat tsaykitkhavs namdulad ar sheizleba ro tvalze tsremli ar mogadges imito rom gavsjvalulia zalyan eronuli tematikits da kartuli sulit amitom dges chvens televiziashi khalbatoni funtulas mosula da gadatsemashi monatsileoba zustad rom sheepereba ise vtkvat chveni televiziis formats radgan rogors mogexsenibat kartuli tv qoveltvis ეროვნულ თემატიკაზე აკეთებს გადაცემებს და ყოველთვის ქართული სულით არის გამსჯვალული ეს გადაცემები. ამიტომ არ შეიძლება არ ვახსენო ის ქალბატონო ფუნთულა, რომ თქვენ დაინტერესდით. მე ნამდვილად მეამაყება ის, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი ბრძანდებით და ამდენი წელი დაჰყავით საზღვარგარეთ, ნუ კერძოდ საბერძნეთში, მაგრამ აი მაინც ვერ გაგიძლოთ გულმა, ესე ვთქვათ, მაინც გადადგით ეს ნაბიჯი და ჩაუბრძანდით საქართველოში და უდგეხართ მეცნიერთა კონგრესს გვერდით და არა მარტო მეცნიერთა კონგრესს, ქალბატონო ფუნთულა, თქვენ საქართველოს უდგეხართ გვერდით ამით. Da, რა თქმა უნდა, თქვენს მომავალს, რომელიც თქვენ ყავთ ოჯახში, ხო? ამიტომ მისაბაძია ეს საქციელი და ზოგადად ნამდვილად მივესალმები, იმიტომ რომ გამბედაობაა საჭირო ამ ყველაფრისთვის და მე მჯერა ჩვენი ემიგრანტები დავიმარჯვეთ. აი ამ გულით არიან. დავიმარჯვეთ ჩვენსას მივაღწევთ. დავიმარჯვეთ. დროის ფაქტორი კი გვინდა მართალია, მაგრამ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ეს ეროვნული სულის კვეთებით არის ჩვენი 21 პუნქტიანი პროგრამა, ეროვნული სითბოთი, ეროვნული სიყვარული და ჩვენს სითბოთი, სიყვარული ეროვნულით მოведით თქვენამდე, თქვენ რატომ დაგვიკეთეთ იგნორირება? მაინც გული მტკივა და ემიგრანტებსაც გული მტკივა იმათ, ვისთანაც მიმიწვდება ხელი. ნამდვილად ლაპარაკობ, იმიტომ რომ რა ვიცი აბა, მე მადლობელი ვარ ჩემი საქართველოსი, მიყვარ ჩემი საქართველო და იმიტომ დავრჩი აქა. მე არ დავბრუნებულვარ, მე ჩამოვედი ყრილობისთვის და ყრილობის შემდეგ დავრჩი აქა. ანუ თქვენზე იმდენად მოახდინა გავლენა? გავლენა ძალიან. შეხვედრებმა რომ გადაწყვიტეთ დარჩენა და ნამდვილად გამბედავი ქალბატონი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დღეს გიორგობა ქალბატონო ფუნთულა, არ შემიძლია არ ვახსენო ჩვენი შეხვედრაც, ალბათ ესეთი თემატური იყო და ძალიან კარგი დღეა დღეს. გილოცავთ, ვულოცავთ ჩვენს მაყურებელს და წმინდა გიორგის მადლი ფარავდეს ჩვენ საქართველოს და ჩვენს ემიგრანტებს. წმინდა გიორგის მადლი დღესვე გადმოედინება ამ ლიგას, რომელსაც წავიკითხე მე დღეს ეს პუნქტი. აი ეს 21 პუნქტიანი ყრილობის საკითხები, ყველაფერი ეს ამ ჩვენს მარიამ ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაზე ფრთებსგაშლის ეს და მიიღება ყველაფერი ისეთი დადებითი შედეგები, როგორსაც თითეული ემიგრანტი ვფიქრობ, თითეული ქართველი და თითეული კონგრესმენი. და მე მჯერა, რომ დრო მოა ყველაფრის, როდესაც გულით გინდა რაიმე აუცილებლად, რა თქმა უნდა, ერთი გეხმარება ამაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ფუნთულა მოგზანებისათვის ჩვენთან ტელევიზიაში. დიდი მადლობა, რომ უდგეხართ ემიგრანტ, უდგეხართ გვერდით თქვენ და
ჩვენი ემიგრანტები მეცნიერთა კონგრესს ძალიან კარგად ხართ გათვითცნობიერებული უკვე აი ამ 21 პუნქტიან გეგმაში და ნამდვილად საამაყოა თქვენი ჩართულობა და მივესალმები ჩვენს ემიგრანტებს და მინდა ასევე მადლობა გადაუხადო მათ გვერდით დგომისთვის და იმ შრომისთვის რასაც ისინი ნამდვილად წევენ ჭაპანს ესე ვთქვა სხვა ქვეყანაში მაგრამ ყოველდღე ფიქრობენ თავიანთ ქვეყანაზე. გისურვებთ დაბრუნებას, გისურვებთ ნათელ მომავალში, საქართველოში ცხოვრებას და რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენი მხრიდან როგორც შევძლებთ ერთად დგომით აუცილებლად შეგიქმნით იმ პირობებს, რომელიც ნამდვილად თქვენ დაიმსახურეთ. გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. ძალიან მადლობა ტელევიზიას, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მსმენელს და დიდი მადლობა ჩვენს მეცნიერთა კონგრესს. მის ყველაზე მისი წარმომადგენლით ყველაზე. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. გვმადლობთ, რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე. კარგად სცადეთ.